ხუმის შემდეგ მოსკოვი ოკუპირებულ ცხინვალთან ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებაზე მუშაობას განაგზობს. დე-ფაქტო რეჟიმი განცხადებას თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში აკეთებს და ხაზს უსვამს, რომ არსებობს ახალი საფრთხეები, რომლის გამოც სამხრეთ ოსეთმა კრემლთან შეთანხმება უნდა დადოს. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებულმა ლიდერმა სააგენტოებს უთხრა, რომ რუს კოლეგებთან კონსულტაციები მიმდინარეობს და მისი მთავრობა უახლოეს პერიოდში მთელ რიგ დოკუმენტებს შეისწავლის. ლეონიდ თიბილოვმა ასევე განაცხადა, რომ ამ დოკუმენტში გათვალისწინებენ ცხინვალის რეგიონის ინტერესს და მის ეგრეთ წოდებულ კონსტიტუციას. შეგახსენებთ, რომ კრემლის ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებთან საერთაშორისო საზოგადოება ცალსახად გმობს და მოუწოდებს რუსეთს პატივისცემას ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას.